როდესაც ჩვენ ვინათლებით, რა ხდება, როდესაც ჩვენ ვინათლებით, ჩვენში იწყება ახალი სიცოცხლე, როდესაც ჩვენ მირონცხებულები ვართ, ჩვენში სულიწმინდა მადლის მიერ შემოდის ნიჭები, ოღონ ახალი სიცოცხლე შემოდის ჩანასახის მდგომარეობაში, ნიჭები შემოდის პოტენციაში და შემდგომ ზიარების საშუალებით იწყება ჩემში ახალი ადამიანის აღორძინება, აღზრდა, რომელიც იყო ჩანასახის მდგომარეობაში და მოცემული ნიჭების გაცოცხლება, რომელიც სულიწმინდა ღმერთის მიერ არის მოცემული. აი ესე ხდება და აი ეს ყველაფერი, ეს პროცესი ამას წინ უსწრებს ჩემი სინანული, ანუ ჩემი შემოსრული გულით ღვთის მაძიებლობა და აი ეს ყველაფერი გამძარცვას ჩემს ჩემი ცოდვისაგან განძარცვას ახდენს, ცოდვისაგან განძარცვას ახდენს და ქრისტეს შემოსილებას რეალურს ხდის. რაოდენთა ვიმეორებ ქრისტეს მიერ ნათელგვიღებიეს, ქრისტეს შეგვიმოსიეს. აი ამაზია საუბარი, როცა საუბრობს ქრისტესეულ წინადაცვეთაზე და ჩვენ ხვდებით ასევე აღთქმიშვილები, ხო? ეს სუსტამისგან ყოველთა ეს არის სისხლი ჩემი ახლისა აღთქმისა. ანუ ახალი ისე როგორც ძველ აღთქმა ჭირდებოდა, ძველი აღთქმის ეკლესიის ნაწილი ყოფილიყავი ჭირდებოდა წინადაცვეთა ხორციელი, ახალი აღთქმის შვილი რომ გახდე, ახალი აღთქმის ეკლესიის ორგანო ნაწილი გახდე, ჭირდება ხელთოქმელი წინადაცვეთის აღსრულება, ანუ განძარცვა ცოდვილი ადამიანის ცოდვისაგან და შემოსვა ქრისტეთი, ანუ ქრისტეს შემოსილები რო გავხდეთ. და ამიტომაც ამბობს, შემდეგ აგძელებს, რაც დღეს წავიკითხეთ, მასთან ერთად დაიმარხეთ ნათლისღებით, ანუ როცა წყალში ვიფლობით ან წყალი გვესხმევა, ეს არის სამ დღეს სიკვდილის აღნიშვნა და მასთან ერთადვე აღზდეკით, ამოვდივართ ემბაზიდან, ეს ნიშნავს აღდგომას, მასთან ერთად აღზდეკით ღმერთის ქმედითი ძალის რწმენით, რომელმაც ყვდათით აღადგინა განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე. აი ესეთი ორგანული კავშირი, საიდუმლობრივი კავშირი ქრისტესთან ყოვლითურთ და რა თქმა უნდა ჩვენ ეს ვიცით და უნდა ვიცოდეთ და უნდა ვიცოდეთ იმიტომ რომ შინაგანად დავიწყოთ თანამშრომლობა და ჩვენი ქმედითი აქტიური მოქმედება აი ამ ყველაფრისკენ. ამისათვის საჭირო ერთი რამ, რომ ჩვენი უკეთური ნება დაუმორჩილოთ ღვთის ნებას. სხვანაირად ეს არაფერი არ გამოდის. ასე რომ რადგან ამ ყველაფერს, როგორც ისააკ ასური ამბობს, 24 საათიანი სინანული ჭირდება და რადგან სინანული მუდმივი მეტამორფოზის პროცესია და დამძაბლებული და შემოსული გულით მუდმივი ღვთისძიება, რადგან ამას ყოველივეს ეწინააღმდეგება ჩემი დაცემული ნება, ჩემი დაცემული ბუნებით, ეს ნიშნავს იმას, რომ მე ერთი წამი არ მექნება ამოსუნთქვის საშუალება და სულ მუდამ, როგორც თეოფანე დაყუდეობლი ამბობს, მოჭიმული სიმივით ყოფნა მიწევს და სულ მუდამ უნდა ვიყო ფორმაში. ამიტომ ქრისტიანობა რაღაცა გაგებით და რაღაცა კუთხით ერთგვარი დისკომფორტია ჰედონიზმისაკენ მიდრეკილი ადამიანისათვის. თუ ადამიანს მხოლოდ განცხრომი ცხოვრება სურს, კაი ჭამა, კაი სმა და კაი კოტრიალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმისთვის ქრისტიანობა არის პრინციპში შეუძლებელი. რატომ? იმიტომ, რომ ადამიანი დაკმაყოფილდა ამ ქვეყნიური სიამტკმელობით. კმაყოფილია, ბედნიერია ადამიანი. ბედნიერია. წარმატებები თუ აქვს მით უმეტეს, დიდარი თუა მით უმეტეს. თუ რამე განსაკუთრებული ჯანმრთელობა არ აწუხებს, თუ გულგრილია მით უმეტეს, ხო? ეს ყველაფერი ადამიანს აბედნიერებს. და ბუნებრივი ამას არ ჭირდება სხვა რა. ასე რომ ჩვენ დავინახოთ ხოლმე ჩვენი თავი. ჩვენ გვზნობთ დისკომფორტს იმისა, რომ ქრისტე არ აკვავს გულში შეგზნებითად, რომლის გარშეს ქრისტიანობა არ აბავს, როგორც სიმონი ღვთისმეტყველი ამბობს. ჩვენ რას ვაკეთებთ იმისათვის, რომ მოვიპოვოთ ქრისტე ჩვენს გულში? ვეძებ თუ არა მას მოუკლებლი, სინანულით მოუკლებელი ლოცვით, ანუ იგივე ისიქასტური პრაქტიკით, გონიერი ლოცვით. გვაქვს თუ არა ინტენსიური ზიარების სურვილი? თუ არა გვაქვს, თუ შეგვიძლია საათობით ვიდგეთ წირებზე და არ ვეზიაროთ, რაც ხდება კატასტროფულად, ეს კატასტროფაა თავისობა და რაც ძალიან ხშირად ხდება. ანუ უკვირდებით თუ არა ჩვენ თავს, როგორ ცხოვრობთ?
და კიდევ ვიმეორებ, ეს ყველაფერი რაც არის, რაზეც ჩვენ საუბრობთ, შორს კი არ უნდა წავიდეთ, რომ ეს შევასრულოთ. ეს ყველაფერი აქ არის შესასრულებელი. ეკლესიის წიაღში ხდება ეს. იმიტომ რომ ღმერთის ადამიანათა მოსვლა ნიშნავს, რომ ან ეკლესია დაარსა. აი ვინც მოვიდა, მისი სხეულის ნაწილია. რომელიც აი ეხლაც მოხდება აი ამ შესაძლებლობის აქტუალიზაცია, როცა თქვენ ეხლა აი ამ წუთში ეზიარებით.